საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების ინიციატივით 13-14 ივნისს დღეს დაზარალებულებისთვის თანხების შეგროვის კამპანია დაიწყო, რომელიც ვებ პლატფორმაზე amado.com-ზე მიმდინარეობს. კამპანიაში მონაწილეობა შეუძლია ყველა ადამიანსა თუ კომპანიას, რომელსაც სურვილი აქვს სტიქით დაზარალებულ ადამიანებს შეუმსუბუქოს მდგომარეობა. კამპანიაში მონაწილეობის მისაღებად ეწვიეთ საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების ვებგვერდს www.redcross.gr. ფოლადი გადარიცხვა შესაძლებელია მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ინტერნეტის საშუალებით.